მიმდინარე წლის აპრილიდან ყრუ დასმენადაქვეითებულ პირებს უკვე დამოუკიდებლად შეუძლიათ 112-თან დაკავშირება SMS-ის და ვიდეოს არის საშუალებით. Თუმცა ამისათვის სავალდებულოა წინასწარი რეგისტრაცია. Სწორედ აი ამ მიზნით, რომ თვითოეულ მათგანმა შეძლოს 112-ის ბაზაში დარეგისტრირება, 112-მა დაიწყო ახალი პროექტის განხორციელება, რომლის ფარგლებშიც მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში ყოველ ოთხ შაბათ დღეს საქართველოს ყუთაკავშირის დახმარებით მოხდება მათი ორგანიზება და 112-ში ვიზიტი.